50 150 მოდელი ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას რომ არსებული ასე ვთქვათ მაჟორიტარები ასე ვთქვათ შევინარჩუნოთ იმ რაოდენობით როგორც არის ის წარმოადგენელი რეგიონებში ანუ მაჟორიტარები თავისთავად დაინახავენ ახალ მოდელში როგორც არის ეს გადანაწილებული ამიტომ ვარჩვენე და ამ შემთხვევაში არსებითად იცვლება სურათი და გეტყვით რატომ სხვადასხვა რაოდენობა გაჟღერდა იყო 120-ზე როგორც თქვენ თქვით 130-ზე 125-25-ზე სახრულ საუბრებშიც წარმოადგენს ეს რაოდენობები და შეიძლება გაჩვენოთ ერთ-ერთი ვარიანტი ეს არის 125-25-ზე სადაც აირჩევა 25 მაჟორიტარი არ ვიცი რამდენად ჩანს ეს ტელეეკრანზე ანუ არის ძალიან მსხვილი ოლქები, ხო? მაგალითად, კახეთი არის სულ ორი სამაჟორიტარო ოლქი. მაშინ როდესაც თითოეულში ამ შემთხვევაში არის სამი მაჟორიტარი არჩეული. ანუ არის მაგალითად საგარეჯო, გურჯაანი, სიღნაღე დედოფლის ხარო, სამი მაჟორიტარი რჩება ერთი მაჟორიტარი. ანუ ზემოთ არის ახმეტა, თელავი, ყარელი, ლაგოდეხი, სადაც არის ასევე სამი მაჟორიტარი რჩება ერთი მაჟორიტარი და გვაქვს ანალოგიური ვითარება სხვა ოლქებშიც. ხედავთ რომ ძალიან მსხვილია ეს ოლქები, არსებითაც ხვდება, ანუ არსი რაც იყოს საქართველოს ტრადიციულად მაჟორიტარული არჩევნების ის არსი უკვე იკარგება. ხო, ანუ ძალიან მსხვილი ოლქებია, ზოგ შემთხვევაში 6-5-6 მუნიციპალიტეტი არის წარმოადგენელი ერთ ოლქში. მაგალითად, გურია ერთი რეგიონი, ერთი მაჟორიტარული ოლქიც კი არ არის. ფოთის დამატება ჭირდება იმისათვის, რომ რაოდენობაში ჩაჯდეს. ან მთელი სამცხე-ჯავახეთი არის ერთი მაჟორიტარული ოლქი. ანუ ეს არის სურათი, რასაც გვთავაზობენ ჩვენ. ანუ აქ უკვე მაჟორიტარი თავისთავად ახალ მოდელში ვერ ხედავს. ეს არის ჩვენ, ანუ ჩვენ კი არ ვთამაშობთ, როდესაც გარკვეულ ციფრებზე ვსაუბრობთ. 150 არის ეს უკიდურესი ვარიანტი, რომელიც ჩვენ გვაძლევს ამ მოდელის გატანის საშუალებას პარლამენტში. ანუ არის უფრო მეტად პროპორციული და აქ არსებითი რა არის. ვერც ერთი პარტია ამ მოდელის პირობებში, 150-ის პირობებში ვერ იღებს საკომისიო უმრავლესობას. ანუ 113 მანდატის მიღების პრაქტიკული რესურსი უკვე აღარ არსებობს, მაშინ როდესაც 77-73-ის პირობებში იმ სურათით, რაც ახლა არის ჩამოყალიბებული, ჩვენ საკომისიო უმრავლესობის აღება თავისუფლად შეგვიძლია. ანუ არის პრინციპული განსხვავება, აქედან გამომდინარე ოპოზიციამაც უნდა შეხედოს ამ მოდელს ასე, პრაგმატულად უნდა აწონდაწონოს და რეალურად 150 რადგან იძლევა პრინციპულ განსხვავებას, რეალურად 100 და 125 ერთმანეთს რო შევადაროთ, ან თუნდაც 120 ან 130, იქ პრინციპული განსხვავება შედეგის კუთხით არ იქნება, იმიტომ რომ ერთ და მეორე და მესამე შემთხვევაში ქართული ოსნება იღებს აბსოლუტურ უმრავლესობას. აქ რაღაც ციფრებზე იყო საუბარი, მაგალითად 27%-ზე, 27% დამერწმუნეთ, ვერც ერთი პარტია, სურა 77-73 კი არა, სრულად მაჟორიტარული იყოს, ვერ აიღებს საკომისიო უმრავლესობას. 27% რეალურად, ეს არის საერთაშორისო პრაქტიკა, შერეული სისტემის პირობებში დაახლოებით ამდენივე პროცენტს იღებს, ანუ მანდატების პროცენტებზე მაქვს საუბარი. ანუ საუბარი იმაზე, რომ შეიძლება 27% აიღოს პარტიამ აბსოლუტური უმრავლესობა, ანუ ხმათა უმრავლესობა 76-77 მანდატი, ეს არის აბსურდი. ანუ რეალურად ამ სისტემის პირობებშიც, 150-ის პირობებში შენ გჭირდება 40%-ზე მაღალი შედეგის ჩვენება იმისათვის, რომ მიიღო ხმათა უმრავლესობა პარლამენტში და ამასთანავე გეტყვით, რომ პროპორციული სისტემის პირობებშიც კი თუ არის 5%-იანი ბარიერი, იქაც არის 40%-ზე მეტი საგმარისი არის. მაგალითად, გერმანიაში თუ არსები 51% აიღო ქრისტიანულ დემოკრატულმა კავშირმა და თითქმის შეევსო მანდატები 50%-ამდე. ანუ პროპორციული სისტემაც 5%-იანი ბარიერის პირობებში გაძლევს დაახლოებით 8-9%-იან ბონუსს. ეს არის რეალობა. შესაბამისად, 150-ს ავიღებ ჩვენ. ეს არის ოპტიმალური მოდელი. ჩვენ პროპორციული სპირობებშიც ვიღებთ რეალურად აბსოლუტურ უმრავლესობას, ანუ ხმათა უმრავლესობას პარლამენტში. ეს არ არის ამ შემთხვევაში პრინციპული. პრინციპული არის ის, რომ გატანადი უნდა იყოს საკომისიო წვლილება. ანუ გამოდის, რომ მეხუთე რაუნდი გაწერულია ისევ იმისთვის, რომ ის იყოს უშედეგო. ვინაიდან თქვენ უარს ამბობთ კომპრომისზე წასვლაზე და არც კი აპირებთ, როგორც მივხვდი, ოპოზიციის წინადადების განხილვას, ოპოზიციაც თავის მხრივ ამბობს, რომ მათ აქვთ შემხვედრი წინადადება. ეს წარმოიდგენთ, რომ წავედით კომპრომისზე, პარლამენტი იღებს ბოლოს გადაწყვეტილებას. მეორედ რომ მოხდეს ასეთი რამ, რომ ჩვენ რაღაცას შევთანხმდით ხუთი კაცი აქ მაგიდასთან, გავიდა ეს საკითხი პარლამენტში და ბოლოს ჩავარდა გენჯისხრაზე. ეს ხო ჩვენთვის ძიმე დარტყმა იყო. პირველი გენჯისხრის ვფიქრობთ, რომ თუ კი პარტია მიიღეს პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, ვინმე
შეეწინა აღმდეგება, თუ ისევ აბსოლუტურად არის მაჟორიტარების ამბოხზე საუბარი, რომელსაც დღემდე ბოლომდე არავის არ შეხვდა. მაჟორიტარებმა მიიღეს უკვე ერთი გადაწყვეტილება, 40-მა მაჟორიტარმა თქვა, რომ იყო მათთვის მიუღებელი პროპორციული სისტემა და ახლა იგივე მაჟორიტარებს ვეუბნები ჩვენ, რომ მათი სამაჟორიტაროები უკვდება უფრო სხვა ფორმით. ანუ ამას ეუბნები და თქვენ რამდენად ეს მაჟორიტარები იქნება? კი, იმიტომ რომ 20-დან 20-ზე დათანხმებას მოხდა. 20-დან დათანხმებას, ანუ 50-დან. იქნება პოლიტიკური ნება, თუ დათანხმდნენ 50-ზე, ალბათ დათანხმდებიან უფრო მაგას. აი, მანდარი პრინციპული განსხვავება. 50-ში საკუთარ თავს დაინახავენ მაჟორიტარები, 25-ში ვერაფრით ვერ დაინახავენ საკუთარ თავს. ამაშია პრინციპული განსხვავება. ამიტომ ისე რომ მოხდეს, რომ ჩვენ ხუთი კაცი მაგიდასთან შევთანხმდეთ რაღაცას და მეორე ჩაგვევარდეს კიდე კონსტიტუციური კანონპროექტი, ეს იქნება ჩვენთვის ბუნებრივია ძალიან ძიმე დარტყმა და ამაზე ვერ წავალთ. ამიტომ თავაზობთ ოპოზიციას ისეთ მოდელს, რომელიც გატანადი იქნება პარლამენტში და არ ჩაგვივარდება წინააღმდეგობის გამო. ოპოზიციას და არც საზოგადოების დიდ ნაწილს მაჟორიტარების ამბოხის არ შეერა. თქვენ გაქვთ ამაზე პასუხი, რომ არჩევნებზე პოლუარებში ძალიან კარგად შეერა. პოლუარებში ძალიან კარგად შეერა. არჩევნებზე მიიღებთ თქვენ ამჩევლის პასუხს. პოლუარებში ძალიან კარგად შეერა ბევრს ოპოზიციის წარმომადგენლებსაც, ის რომ ეს იყო რეალური წინააღმდეგობა. რა შეეხება ამ ვარიანტს, ანუ როცა საუბარი 125-25-ზე, აქ მე თავი შემილია დავდო იმაზე, რომ ამას მოყვება პრინციპული წინააღმდეგობა. ანუ ჩვენ რომ შევთანხმდეთ მაგიდასთან 125-25-ზე, ამ შემთხვევაში ამას ექნება სერიოზული წინააღმდეგობა პარლამენტში და გატანადი არ არის ეს პროექტი. ანუ ამიტომ გვინდა ჩვენ შევჯერდეთ 150-ზე, რომ ეს არის გატანადი და ამაზე ნაკლები უკვე აღარ არის გატანადი. ეს არის მე მგონი მეხუთე რაუნდამდე ერთი რაუნდი მაჟორიტარებთან გჭირდებათ, რომ ეს მუდმივი პროცესია. თორ საბოლოო ჯამში პარლამენტი იღებს გადაწყვეტილებას. ხო, ასე ხო არ არის? რატო იყო თავის დროზე გახსოვთ თქვენ, რომ დეპუტატებს თხოვდა ძალიან ბევრი ოპოზიციონერი, მათ შორის რომ ხარი არ დაეჭირათ პოლიტიკური ხარი არ დაეჭირათ 10-კაციანი სიისთვის. პარტია, სადაც არის პარტიული დისციპლინა, სადაც იღებენ იმ გადაწყვეტილებას, რასაც პარტია დაადგენს. და ნახეთ, მოსამართლეების 10-კაციანი სია ხო გახსოვთ? მთელი მოწოდებები იყო მათ შორის ოპოზიციის მხრიდან, რომ არ დაეჭირა პარლამენტს ხარი 10-კაციანი სიისთვის და ტაში დაუგრეს მერე იმას, რომ საპარლამენტო უმრავლესობის დიდმა ნაწილმა ხარი არ დაუჭირა 10-კაციან სიას. მაშინ რატო ჯეროდა წინააღმდეგობის და ეხა რატო არ ჯერათ? მარტივია ყველაფერი, როცა აწყოთ სპეკულირებისთვის რაღაც თემის წამოწევა, შეუძლიათ ეს თემა წამოწიონ. ანუ იქ დაიჯერეს წინააღმდეგობის, როცა 10-კაციანი სია ჩააგდო დეპუტატების დიდმა ნაწილმა და სხვა თემებშიც იყო ასეთივე წინააღმდეგობები, აქ არ ჯერათ და იმიტომ არ ჯერათ, რომ აწყოთ სპეკულირება და მონებრივი არ ჯერათ.